თქვენ ეხლა მე არ ვიცი აქ თქვენთან ვარ, მე არ ვიცი აქ რომელი რახანც აქა ვარ მე თქვენთან, მე მინდა რომ რაღაცა შევასრულო ბეჭედით, ხო? რაღაცა ბეჭედით ფოკუსი. თუ გინდა ხევზე რო გიკეთია იმ ბეჭედი, თუ გინდა აქედან რომელიმე ბეჭედი მათხოვეთ. ეს ჯვარნაწერია არ გამიქრო. არა. ეს იყოს? კი, იყოს. კაი. კაი, შეგიძლიათ რომ მობრძანდეთ აქ? აჰა, გქონდეთ. ეს ბრილიანტებია. ბრილიანტებია. კაი, კაი. რაღაც ბრილიანტებია, მაშინ მე მაქვს ესეთი აგერ ისა რა ქვია, ესეთი მწვანე ესეთი თოკი, აჰა, ნახეთ აბა. ნუ ჩვეულებრივი თოკია, ხო? დიახ. კაი. ესა ჩვეულებრივი პასტა, აბა პასტაც ნახეთ. კი. ხო, ჩვეულებრივი პასტა. მე ეხლა რასაც გავაკეთებ, თან აგიხსნით, მობრძანდეთ რა. თორე ზურგი მგება. ძალიან უფრო მომაყარს რა ჩემთვის. ჩემთვის უხერხულია თორე თქვენთვის არა უშავს. კაით, ესე იგით რა ხდება? ესაა ჩვეულებრივი თოკი. შეამოწმეთ, ხო, კაი? დიახ. მომეცით ბეჭედი. ჩვენ წინასწარ ხო არაფერზე მოგვილაპარაკია. ბეჭედი გახსნილი ხო არ არის? ბეჭედი არ არის გახსნილი. კაი. მთავარია არ გაქრება. არა, არა, მოგეშინდეთ, არ გაქრება. არ გაქრება. კაი, დავიწყეთ, ესე იგი, ეს არის თქვენი ბეჭედი, ეს არის ესეთი თოკი და მე აი ამას ესე დავიჭერ, აი ესე უყურეთ ხელში. ხო? ეს ჩვეულებრივი თოკია. კიდე თუ გინდა კიდე შეამოწმეთ. უკვე ჩანს, კი. ჩანს, ხო? შიგნითაა, ხო? დიახ. კაით, ესე იგი ყველაფერს ვაკეთებ ნელა. ამას მე ესე გადავაგდებ, მერე ამას ესე. მერე ეხლა მომეცით ხელი და ეს დამიჭირეთ ერთი, არა, არა, ეს დაიჭირეთ ერთი აქეთ, არა, არა, ამ ხელით და მეორე აი აქ. კარგად გიჭირავთ, ხო ხელში? კი. გიჭირავთ კარგად ხელში, ეხლა კარგად დაუკვირდით, უყურეთ. აი ესე რო ვაკეთებ, უყურეთ. გაიგეთ? ესე იგი ძალიან ადვილია, არ არის პრობლემა. კაით, გაიკეთეთ ეგ. გაიკეთეთ ეგ ბეჭედი. ჩვეულებრივი 50 თეთრიანი. მე მინდა რომ ეს 50 თეთრიანი ყველას ანახოთ და ერთ ლარიანი. ანახვეთ ყველას 50 თეთრიანი და ერთ ლარიანი. ეგ არის, ეგ არის. ხო? ნამდვილად არის. ხო, კაი. ესე იგი, მოდით აი ესე დადექით. რომ ისა, მეგობარო, ესე მოდით რა. ჯობია, ესე აქეთ მიდით. არა, არა, გამოჩდებით უკან და მე თქვენთვის ვიძახი თორე. ესე იგი რა ხდება? ესე იგი 50 თეთრი დაიჭირეთ ესე. ეს არის თქვენი ერთლარიანი, ხო? აბა ესე მოკეცეთ ეხლა ერთლარიანი. კარგად. ესე იგი და არ გაშალეთ. ესე იგი ეს არეოლია თუ რეშკა? ეს არის არეოლი, ხო? ეს არის რეშკა, ხო? ესე იგი ჩვენ ისე უნდა გავაკეთოთ, რომ უნდა გამოიცნოთ რომელია ეს. ეხლა მოკეცეთ არეოლია მან თუ რეშკა, უნდა გამოიცნოთ. რეშკა. რეშკა, აბა გაშალეთ, ნახე უგრძვედ ოქრო გახდა თქვენი ერთლარიანი. ნახეთ რა კაი ოქრო გახდა. აბა ნახე. ჩემი ფულებიც რომ მოგცე და ოქრო გახდა. ესე გინდათ, ხო არა, მართლა აბა ჩანს რომ თუ გინდა შეამოწმეთ, აბა კარგად. არა, ნამდვილად ოქროსფერია. ოქროა, ხო? იმიტომ რომ თუ გინდა ეგ თქვენ დაიტოვეთ გაჩუქებთ. თქვენ ხო ოქროები გიყვართ? კი, კი. კაით მაშინ. ესე იგი დავიწყოთ, ესე იგი მე მინდა რომ გავაკეთო კიდე ეხლა შეიძლება აი ხელზე ვიღაცას ჰქონდეს ვთქვათ ვერცხლის ბეჭედი. ა? მომეცით აბა. ესე იგი რამე 50 თეთრი იცი მოოქროება. მე მაცლებთ ამას? ესა კაი. ისა მეგობარო, მე გუთნის ხო მობრძანდეთ. მობრძანდეთ არა. ესე. ესე იგი ძალიან ადვილია ამასაც ვაკეთებ. ეს არის თქვენი ვერცხლის ბეჭედი. ესე იგი რა ხდება უყურე ანალოგიურს ვაკეთებ. მოკეცეთ, არა არა. რო გეუნებით მოკეცეთ, მერე გაშალეთ ეს. აი ეხლა მოკეცეთ და უცბად მერე გაშალეთ. ოპ, აი ეგა გქონდეთ ეგ თქვენი ისა რა ქვია, ოქროს ბეჭედი. მადლობთ, მადლობ. გაიკეთეთ. ესე იგი, მე მინდა რომ ეხლა თქვენთან ერთად შევასრულო ერთ ესეთი ფოკუსი. ამიტომ რომელიღაცა აი იმ მხარეს სად არის აქ ვისია ეს? კაით, ესე დავიწყოთ. აი აქედან ვისია ეს? ეს ვისია ეს? ინგა. ინგა, მოდი აბა. ინგა, აი აქედან, აი ან ეს ბეჭედი, ან ეს ბეჭედი, აი რომელიღაცა, აი ვთქვათ აი ეს ბეჭედი მათხოვეთ რა. კაი. ყველაზე უბრალო არჩი. უბრალო ეს? აბა ბრალიან, თქვენ გაქვთ ესეთი ბრილიანტის? ოი, მაშინ ბრილიანტის ავარჩიო. მოდი. არა, არა, მოდი, მოდი, მოდი. მოდი აბა. აი ეს არის ხო ბრილიანტის? კი. ხო, მომეცი ეს. მომეცი? всё, всё. აბა ეს იქით წადი. არა, აქ დავდგები რა. გიშლით დღე? ხეზე გემჩნევა რომ ნასვამი ხარ. ისა, ერთი წუთი მოდი რა. არა, სხვა, სხვა. შენი სახელი? ქეთი. ქეთი, მოდი აქ ქეთი. ქეთი, ეს არის თქვენი სახელი დამავიწყე. ლალი. ეს არის ლალის ბრილიანტის ბეჭედი. აიღე აბა ეს ბრილიანტის ბეჭედი და კარგად ნახე. ლალი, შენ როგორ ფიქრობ, ესეთი ბრილიანტის ბეჭედი კიდე შეიძლება სადმე იყოს? არა. ნამდვილად არა. ხო, მე და შენ წინასწარ არაფერზე მოგვილაპარაკია. ხო, ნამდვილად არ მოგვილაპარაკია. კაი. მაშინ მე და ქეთი გავაკეთებთ ამ ფოკუსს. მე მინდა რომ აი ეს ნახე ქეთი რა კაი ისაა, ბაკალი. კაი, მამაკაცი, რომ მოდი შენ რა. მოდი. ეს ბაკალი ესე დაიჭირე. აი ესე რომ ხალხს ხელი არ შეუშალო, აი ესე. ესე იგი ქეთი, მე და შენ ვაკეთებთ ამ ფოკუსს. ეხლა ამოიღე ეგ ბრილიანტის ბეჭედი. მომეცი მე. ეხლა ეგ მიეცი იმას. დაუტოვე. მოდი ესე დაგეთქე, ესე, კარგად. მიყურე? მე და შენ ვაკეთებთ ამ ფოკუსს, ესე იგი მე დაიჭირე ეს. მიყურე რას ვაკეთებ? ნახე როგორ ყველაფერს როგორ გვიღებენ, რო გგონიათ რომ მოდი აქ, აი ქეთი, აი აქ მოკიდე ხელი, არა, აი აქ, აი ამაზე, აი ამ ბეჭედზე, აი ეს. აი ეს. ხო? იჭირავს ხელში. ესე იგი, ბეჭედი უჭირავს ხელში, მე აქ მაქვს ქისა. ქისა მაქვს. ეხლა მე ამ ქისას ავიღებ. ოღონდ შენ დამეხმარები როგორ, აი ყურე, აი ეს ქისა დაიჭირე აი ესე. აი ესე გიჭირავს კარგად. ქეთო მაგრად დაიჭირე, ქეთი, ქეთო. ესე იგი მომისმინე. ესე იგი შენ გიჭირავს ბეჭედი, აქ არის ქისა, ხო? აქ ხელი არ მიჭირავს, ბეჭედი შენ გიჭირავს. ქეთი, ეხლა კარგად დაუკვირდი. უყურე? გაუშვი აბა, გაუშვი, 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 გაუშვი. ესე იგი, ეხლა მე მინდა, მომისმინე. ეხლა მე მინდა რომ შენ ეს ქისა გახსნა, გახსენე ქისა, მე არაფერს არ ვაკეთებ, მომე ამას ქეთი დაუჭირე. გახსენე ქისა. ამოიღე ეხლა მანდ არის დახვეული ესეთი თოკი. დახვეული თოკი. ამოიღე თოკი მთლიანად. ჩააგდე აქ. ეხლა ადექი და ეს თოკი დაშალე, არა, ესე აიღე და დაშალე. დაშალე, დაშალე, კარგად, დაშალე, დაშალე და კარგად დაშალე და აი აქედან გადაიღე მიდი როშლის, დაშალე ნელა, ნელა მე ხელს არ ვკვიდებ, კარგად დაშალე მიდი. ესე იგი, რაც მთავარია, ნელა დაშალე, ლალი, შენ იძახი, რომ ესეთი ბეჭედი მარტო ქონდა შენ. კაი, დაშალე, დაშალე, მიდი. მე და ქეთის არაფერი მოგვილაპარაკია, აუცილებლად უყურე კარგად, მე შორსა ვარ, მე არ უყურებ აქ რაც ხდება. აბა მიდი ვნახოთ. ეხლა რა თქო ბეჭედი. всё, აი შენი ბეჭედი. ეხლა ადექი და მიეცი ბეჭედი, აი მაგისია, ნახოს, მე ხელს არ ვკიდებ. კი, ნამდვილად ჩემია. შენია, ხო? კი. всё. კაი, დიდი მადლობა ყველას. ეს ეხლა ვერც არ გადაიქცევა. კაი, კარგად იყავი. რა ბეჭედი დავიფიცე. რა ჯაღლოა კაცო. არა. მაინტერესებს ერთი რაღაცა, როგორ? მოდი უყურე. ახლოდან მოდი, ახლოდან. ეს პროსტა ისე ვაკეთებ. აი რომ ეხა უყურე, მე საგანგებოდ წამოვიღე ეს აი აქ წიგნებისგან ვიყიდე ეს პატარა ტუფლი, ხო? საკაიფო ტუფლია რა. კი. პატარა საკაიფო ტუფლია. სად მიდიხარ ეხლა? აი ეს პროსტა დავაცურებ აქ ხო, კაი. ეხლა უყურე, შენ პრობლემა რო არ ქონდეს, მე ამ ტუფლს ესე ჩავიგდებ ჯიბეში. ჩვენები არის. ვიცი? და აი რომელიმე ბეჭედი მათხოვე. ნახე მაინდამაინც რომელი ხო იყოს ეს. პერსტენია. ეხლა უყურე მე რაც ვაკეთებ, შენ რა ქვია? ედიკა. ედიკ უყურე, ოპ, უყურე არა მაქვს. ეხლა უყურე რა შვები, ოპ, ოპ არა მაქვს. ეხლა უყურე ამას ავიწევ და ეხლა უყურე სადა მაქვს. მე ვიღებ აი ამ ტუფლს და აუცილებლად აი აქ იქნება ეს ბეჭედი ტუფლზე ჩამოყიდული. ესე იგი მე და შენ მაგარი ხარ. არა, არა, აქ არის ერთი აი. ხო, ტუფლზეცაა. აჰა ძმა. როგორ აკეთებ? ხო, ეგ რო ვიცოდე, ზურა ვიქნები ვადაჭდავები რა. მაგარი ხარ. ძმა.